Ana Natsulishvili Lelodan ჩაგვრთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Მე ანას მივესალმები, ანა მოგესალმები დღეს. Ნამდვილად იყო ძალიან კარგი დღე და როდესაც თქვენ ფოტო დადეთ, მივაწერე იმ ფოტოზე სხვათა შორის რომ ვერასდროს წარმოვიდგენდი რომ რაღაც პოლიტიკოსების ფოტო ამაღელვებელი იქნებოდა, უცრემლოდ ვერ ჩაუვლიდი რაღაც ესეთი ემოცია იყო ამ ფოტოსთან დაკავშირებით და არაერთ ფოტოზე და კადრზე რომელიც ამ დღეებს შეიტანს istoriași. Minda kithot ra ra iqo mainc ai ra ra shedegi iqo dghevandeli dghe, vtkvat riti dagamaxsordeba tken piradat. Dghevandeli dghit it khalkhma tkva ro kanoni aris khalkhis. Parlamentic aris khalkhis da es kveqanats aris khalkhis da vis ver gaigonebs khalkhis khmas da ver dainakhals khalkhis zalas ai realurs gamogonils ki ara amas elodeba sirtskhvili ai es aris mokled ro vtkvat rats am dgebshi mokhda khalkhma tavisi realuri zala daanakha ai amas da daiqo mitatsebuli sakhmtsipos dabrunebis protsesi მაგრამ ეს არ არის ბოლომდე დაყვანილი საქმე. ეს არის პროცესი, რომელიც დაიწყო გამარჯვებით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიანა, იმიტომ რომ ეს თაობა და ადამიანები, რომლებიც ზოგ ბევრი მათგანი პირველად მონაწილეობდა ასეთ პროცესში და აი ამ პროცესით, აი ამ გამარჯვებით შემოვიდა ამ პროცესში, მათთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი გამოცდილება და მინდა რომ სულ გამარჯვებითი არო. აი სულ ასე იარო, ეს იყო ეს გამარჯვების გამოცდილება იყოს მთავარი გამოცდილება მათ ცხოვრებაში. ეს გამარჯვება ყველას ძალიან გჭირდებოდა, ყველა თაობას და ამ ახალმა თაობამ თქვა თავისი სიტყვა. და ძალიან ნათელი გახდა რა არის ამ ქვეყანაში გამარჯვების ფორმულა. ჩვენ საუბრობთ მუდმივად ერთიანობაზე, მაგრამ ეს ერთიანობაც გარკვეულწოდ რაღაც შეზღუდულ ჩარჩოებში იყო, ეს რაღაცა გაგება, რომ ერთიანობა მაინდამაინც ამას ნიშნავს, ან მაინდამაინც ამას ნიშნავს. ამ პროტესტმა ჩვენა რომ ერთიანობა ნიშნავს მრავალხმოვანებას ერთი მიზნისთვის. Და არ არის აუცილებელი ერთი ეპიცენტრი კონდეს პროტესტს, პირიქით, რაც უფრო გაიშლება პროტესტი, რაც უფრო მეტ ადამიანს, მეტ ჯგუფს, განსხვავებულს მიეცემა შესაძლებლობა, რომ თავი იპოვოს ამ პროცესში, მით მეტი ამ პროცესის წარმატების. აქამდე სხვათა შორის პროტესტი და პროტესტის ანატომია ყოველთვის მიბმული იყო პოლიტიკურ პროცესს, პოლიტიკური ლიდერების დათქმებს, რაღაც აქტივობებს. ახლა თითქოს სულ სხვაგან იყო, ვთქვათ, თავი ეპიცენტრი და თქვენ ამ მოვლენის ძალიან მნიშვნელოვანი გმირები, მაგრამ თითქოს აი მაინც გვერდით იყავით და მთავარი მოქმედი გმირი იყო სწორედ ეს საზოგადოება, განსაკუთრებით მისი ახალგაზრდა ნაწილი. დიანა, ესე იგი, გეტყვი რომ პოლიტიკოსი არ არის ის, ვინც უნდა უკარნახოს ხალხს რა გააკეთოს. პოლიტიკოსი არის ის, ვინც უნდა უსმენდეს ხალხს და ხალხის ნებას საუბრობდეს, ხალხის ნებას ახმოვანებდეს, ხალხის ხმა შეჰქონდეს იქ სადაც მიიღება გადაწყვეტილებები და იქიდან გამოჰქონდეს, რაც გავაკეთეთ დღეს, ხალხის ნება გაფორმებული კანონის ოქმის დოკუმენტის სახით. ეგ არის პოლიტიკოსობა და არა ის რომ აუხსნა ხალხს, გაანათლო ხალხი, უძახო ეს უნდა აკეთო ის. ხალხმა თვითონ წაიყვანა ეს პროცესი. ჩვენ ვიყავით გამტარები ამ პროცესში, მაგრამ ამ გამტარობის პროცესში იმიტომ იყო სწორი ეს პროცესი და წარმატებული, რომ შედგა გარკვეულწილად სინერგია, რომ ჩვენ შეგვიძლია ვახმოვანებდით იმას, რაც უნდა ხალხს. და პოლიტიკოსი ოთახში დამჯდარი, რომელიც თავის აზრებს ახმოვანებს, არ არსებობს. თუ ეს კომუნიკაცია არ არის, თუ პულსზე ხელი არ გიჭირავს, ეს არ შედგება. მეორე მხრივ ხალხსაც ჭირდება თქვენთვისაც, კი ბატონ, თქვენთვისაც იყო თუ არა გარკვეული სიურპრიზი, ანა ამ რაოდენობის ადამიანის ხილვა, თქვენ რამდენად ელოდით რომ აი კანონ პროექტთან დაკავშირებით მაინც ისეთი თემაა რომ ეს იქნებოდა თუ არა რაღაც საყოველთაო გაერთიანების საფუძველი, რამდენად ჰქონდათ ამის მოლოდინი? დიანა, ახლა ზუსტად არასდროს არის ის პროცესები, როდის განვითარდება, როგორ განვითარდება, მით უმეტესი ისეთი ხელისუფლების პირობებში ჩვენ რო გვყავს, რომელსაც წითელი ხაზები არ გააჩნია, მაგრამ როცა ეს პროცესი წამოიწყეს, ეს
ar vici, samarțuineo procesul, ce am aici, ca zustat vici, rodai narcebot nezalient imeul. Ai zustat vici, e gambavi, ta zustat vici, rocionica zogatoiba, amas gasemda, ai asit hirsau pasul srogolic gasa. Dar narceni, paze bidasem de keharogul schit harit, zalient, fitopati procesul, cu de hamis gamuțnovar, usar șaudle, magram, isrohel suplebe, tamarț, hodeboda, da isro sazogatoiba, ca imarciopda, amas iruela. Rad să ceră procese și vor pe roat, dar n-am tulebit vițul din dor. E zic, imaștabis pe operația, s-a bolot, halhi și beștia s-a debat, s-a bolot, iris am o sacheteat. Am și într-o așa marți, kneboda, gata, catastrofuli, s-a zucat de obisnuit, s-a zucat de obisnuit. Ana, rogur, dar mă gândesc, geniet, politicul, îți hovreba, samo maulot, cartul iot nebaris, heli supleba și cartul iot nebaris, s-a parlamentul umreule soba, ai s-a parlamentul îți hovreba, politicul îți hovreba, rogur, unde ai jos, rogur, unde ai gagrzel de sis, raul de ai jos, e ham tavari amocana, tu ești twist, politicul respect, ești twist. Ez drebi ari ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი ყველასთვის უნდა იყოს გაკვეთილი ვინ შეძლებს გამოიტანოს ეს გაკვეთილი და ვის არ ეყოფა უნდა არის და შესაძლებლობები ამას რო გაჩვენებს მაგრამ მე მგონი ხშირად ვამბობდი ამ წლების განმავლობაში და აი ახლა მოხდა ის რაც მოხდა procesul ჭირდებოდა რესტარტი და ეს რესტარტი დაიწყო. Და ამ რესტარტში გულისხმობ ზუსტად აი ამ სრულია დახლებული შინაარსის და ფორმის და ძალაუფლების სრულად ახლებულ ფორმულას, რომ სად არის ძალა. აი ძალაუფლების წყარო რეალურად ხალხი. აი ეს რესტარტი დაიწყო და ადამიანებმა თქვეს, რომ სახელმწიფო მეკუთვნის მე და ეს მიტაცებული სახელმწიფო დაბრუნების პროცესი დაიწყო. Დღეს კანონი სამართლებრივად პროცედურული თვალსაზრისით მოკვდა. Magram, sanam martvis pultan rčeba rusuli ocneba, mudmivad arsebov saptxe, romanes kanonian, sva tipis kanonian, sva formaši gamokhatuli rusuli ganzraqva, tavidan daibadeba. Vidre akhali ganzraqva daibadeba, akhla rats mimdinare sakitxebia, ra aris mtavari tema, ekha raze unda iqos politikuri spektri fokusirebuli da sazogadoebis es aktiuri natsili, romelits gamochta, romelmats sakutari zalats igrzno ფხიზლად რა თემის ირგვლი უნდა იყოს. Არის თუ არა ეს ევროპული ინტეგრაცია? Რა თქმა უნდა, ეს არის ევროინტეგრაცია, იმიტომ რომ ეს მომენტი, რომელზეც ხშირად ვისაუბრეთ თქვენს ეთერშიც ხო, ეს მომენტი, ისტორიული მომენტი, რომელიც გაჩნდა, მისი განიავების უფლება არავის არ აქვს, არ აქვს უბრალოდ. Და არც ფუფუნება არ აქვს. Ამიტომ მთავარი ამოცანა არის, რომ ეს ქვეყანა მშვიდობიანად დავაბრუნოთ შინ ევროპაში და ამ მიმართულებით unda viarot ისევ ერთად, იმიტომ რომ ეს ერთობა პოლიტიკოსების, ხალხის, მედიის, ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ, აი ეს ერთობა დებს ამ შედეგს. ევროინტეგრაცია არის მთავარი, რასაც ახლა უნდა მიბაღწიოთ, რისკანაც უნდა ვიაროთ, აქ ვინ გვიშლის ხელს და რა გვიშლის ხელს, ეს უკვე არაერთჯერ დავინახეთ და ვიცით, მიზანი რა არის, ვიცით, რესურსი რა გვაქვს, ესეც ვიცით. Da, ეს უნდა გავაგრძელოთ, ჩვენ ახლა გავიშლებით, ეს პროცესი გაიშლება, მაგრამ ერთი წამი არ დავიშლებით, ერთი წამი არ მოვდუნდებით, სიფხიზლეს არ მოვადუნებთ, რომ ხალხი იმსახურებს ყოველ წუთიერად იცოდეს, სად რანაბიჯები იდგმება ან არ იდგმება შინ ევროპაში დასაბრუნებლად, იმიტომ რომ ამ პროცესებმა აჩვენა, რომ ხალხმა დაიბრუნა ადგილი თავის პროცესში, რომელიც იყო გარიყული პოლიტიკური პროცესები და სხვადასხვა მიზეზების გამო. Ამიტომ მთავარი მიზანი და მთავარი ამოცანა არის, რა თქმა უნდა, ხალხთან ერთად ვიაროთ შინ ევროპისკენ და ეს არის ძალიან კონკრეტული ამბავი, დროში ძალიან გაწერილი, ჩვენ წლის ბოლოს შეფასებას ველოდებით, 12 რეკომენდაცია შესასრულებელია და ასე შემდეგ. Მაგრამ აქვე ძალიან მკაფიოდ მინდა გითხრა დიანა, რუსული ხელისუფლება სანამ არ შეიცვლება ეროვნული ევროპული ხელისუფლებით, საფრთხე მუდმივად იარსებებს. Და უახლესი დღეების ამოცანებზეც მინდა გითხრა. Ის ადამიანები, რომლებიც სრულად უკანონოდ, უსამართლოდ მოიტაცეს აქციიდან, მე გამოკვდეული ყავდათ, რომლების მიმართაც გამოიყენეს საჯარიმო თუ სხვა ტიპის აქციები და ასე შემდეგ, ეს საქმეები არ ჩახურულა, ეს პროცესი არ დასრულებულა. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ოცნება დაიწყებს ახლა სხვადასხვა ტიპის შედარებით შეფარული, იმიტომ რომ ღიად გამოსვლის
გაბედაობა მათი ხარ აქვთ შეფარულად გამოყენება სხვადასხვა რეპრესიული თუ მოთაფლის მექანიზმების რო აი ეს პროცესები ეხლა რაღაცნაირად განლიოს ეს მუხტი განლიოს ეს არ უნდა დაუშვათ ამიტომ ჩვენი თვალი და ყური ყველა სხვა საკითხთან ერთად რომელიც ევროინტეგრაციას მიემართება მიმართული უნდა იყოს იმისკენ რომ ვერ შეძლონ მათ აი ესე ქვეშქვეშურად ბნელოთახში დაუპირისპირდნენ და დასაჯონ ეს თავისუფალი ადამიანები, რომლებმაც ამ დღეებში თავისი შიშველი ხელებით, მაგრამ ძალიან გააზრებულად და ძალიან აღმაფრთოვანებლად, შეგვიძლია ვთქვიო რომ ნახეთ რა ფილმში არის მათ ფოტოებს, დაიცნეს საქართველოს ევროპული წარსული და დაიცნეს საქართველოს ევროპული მონი. დიდი მადლობა ანა, ძალიან დიდი მადლობა.